წითელი გადაჭერე ბიჭო, წითელი. ლეზერმანზე უნდა მოგიყვეთ. 1975 წელი. ტიმ ლეზერმანი და მისი მეუღლე აშშ-დან ევროპაში მიდიან სამოგზაუროდ. ფინანსებიდან გამომდინარე საკმაოდ მოჩათლახებულ მანქანას ქირაობენ და იმით გადაადგილდებიან. მანქანა ხშირად ფუჭდება და სულ რაღაცის შეკეთება ჭირდება. ასე ტანჯვით ჩაიარა მთელმა მოგზაურობამ. სახლში დაბრუნებულმა ტიმ ლეზერმანმა გადაწყვიტა შეექმნა ისეთი ნივთი, რომლის ჯიბით ტარებასაც შეძლებდა ადამიანი და რომელშიც მრავალი ინსტრუმენტი იქნებოდა გაერთიანებული. ტიმი გარაჟში გამოიკეტა და დაახლოებით 1 თვეში შექმნა მუყაოს პროტოტიპი. შემდეგი 3 წელი კი მისი რეალური მოდელის შექმნას შეალია. პირველი მოდელის შესაქმნელად სანაგვეზე გადაგდებული სარეცხის მანქანის დეტალები გამოიყენა. დასაწყისისათვის მიღებული უამრავი უარის შემდეგ ლეზერმანი იღებს 500 ერთეულიან შეკვეთას ერთ-ერთი საწარმოსგან, რომელმაც თავის მხრივ ეს ლეზერმანები თავის თანამშრომლებს აჩუქა. ამ პირველი შეკვეთიდან მიღებული თანხა ტიმ ლეზერმანმა სრულიად მოახმარა ქარხნის მოწყობას. ბევრი რომ არ გავაგრძელო, დღეისათვის კომპანია დაახლოებით 1,5 მილიონი დანას ყიდვის და 25 წლიან გარანტიას იძლევა. ლეზერმანი ნიშნავს ხარისხს და მისი იდეის მიხედვით დღემდე უამრავი კომპანია ცდილობს მსგავსი ინსტრუმენტის შექმნას, მაგრამ ვერ გამოსდით. რაღაცას ვერ შვებიან სწორად. ეს იყო და ეს. მადლობა.